მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. Მინდა ორი სიტყვა გითხრათ გურამ დუჩანაშვილზე და წიგნებზე, რომელმაც ამ უკდავი წერილის სახელი კიდევ ერთხელ უნდა გახადოს ისეთი, როგორიც ეკუთვნის მას და მის დიდებას, იმიტომ რომ ძალიან უჩვეულო, ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანი და რაც თავია ძალიან საყვარელი მწერალი გახლავთ გურამ დუჩანაშვილი ახალი თაობებისთვის. Та минда втква რომ ეს არის დიდი ბედნიერება რომ ჩვენ გვყავდა და გვყავს გურამ დოჩანაშვილი ასეთი მწერალი. უპირველეს ყოვლისა ეს არის მეოცე საუკუნის ქართული ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შედევრის სამოსელი პირველის ავტორი. სამოსელი პირველი არის ბილდუნგს რომანი რომელიც ძალიან იშვიათია ქართული ლიტერატურაში თუმცა კი სოფლიოში ძალიან პოპულარული ჟანრია. ეს გახლავთ ადამიანის ჩამოყალიბების რომანი. იგი გვაჩვენებს თავად გმირს რამდენიმე სამყაროში და დიდი და ხანგრძლივი მოგზაურობის შემდეგ იგი დაუბრუნდება თავის თავს, თავის სამშობლოს, თავის მხარეს, დაუბრუნდება აბსოლუტურად გამოცვლილი, გაზრდილი და ისეთი, როგორიც ეს ბიბლიური თემისთვის იყო დამახასიათებელი. გურამ დოჩანაშვილს უყვარდა ბიბლია და უყვარდა ბიბლიური თემების გამოყენება და უპირველეს ყოვლისა ეს იყო ზეშეცდომილის ამბავი, ანუ ხანდახან რომ ამბობენ უძღებიშვილის ამბავი, დომენიკო და გვეგვე ძმები. გურამ დოჩანაშვილი ყველაფერთან ერთად ენის დიდოსტატია და მარტო იმით რომ ერთ ბავშვს დაარქვა დომენიკო და მეორეს გვეგვე, უკვე ყველაფერი გვითხრა იმის შესახებ, რა იცის მან ქართულ ენაზე. საერთოდ ქართული მისთვის იყო განსაკუთრებული სიყვარულის საგანი. ეს არის მწერალი, რომელიც ენაში არის ჩაძირული, ეს არის მწერალი ექსპერიმენტატორი, ეს არის მწერალი ძალიან გაბედული, რომელმაც ენას ძალიან ბევრი რამ შეხედა. ეს არის მწერალი გამოცანებით სავსე. მე ბედნიერი ვარ, რომ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი აიღებს ხელში ამ ახალ ციკლს, ახალ გამოცემას, რომელიც სხვაჩვენის უნიკალური გამოცემა გახლავთ. იგი დანომრილია, სულ 5000-ი არის ტირაჟი და ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ციგნის პატრონი გახდეს, ანუ ეს არ არის ციგნი მარტო, რომელშიც დომენიკოს ამბავია გადმოცემული, ეს არის კიდე ციგნი, რომელიც თავისთავად არის ლიტერატურული და კულტურული ღირებულება. ეს გახლავთ ბიბლუსის ექსკლუზიური გამოცემა და ასეთი რამ არ გაკეთებულა აქამდე და ჩემი აზრით ესა ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენა. ანუ ეს წიგნი უკვე არა მარტო შინაარსის გამო, არამედ იმის გამო, რომ ცალკე არის და თქვენ დანომრილი ეგზემპლარი გაქვთ ხელში, რა თქმა უნდა, უკვე იძენს კიდე სულ სხვა, ასე თქვა, დანიშნულებას. ასეთი რამეები ევროპაში მოხდა და მე ვიცი, რომ თომას მანის რომანი არის ასე გამოცემული თავის დროზე ფიშერის გამოცემლობაში. დანომრილი იყო მაშინაც რაოდენობა და ესეც ამ ტიპისა. ძალიან სერიოზული კაცი იყო გურამ დოჩანაშვილი, როგორც წერალი უზარმაზარი, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ყოველთვის გავაგნებდა მისი სიმსუბუქე და დამოკიდებულება. ეს შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული გაგებით წესების დამცველი კაცი არ იყო არც ლიტერატურაში, არც ხელოვნებაში. ეს არის ონავარი კაცი. მე როდესაც იგი პირველად გავიცანდა, ეს გაცნობა სხვაჩვენის უცხოეთში მოხდა, საფრანგეთში, ჩვენ ერთმანეთს გრენობლში შეხვდით პირველად და ძალიან დავმეგობრდით. აი იმ პირველსავე დღეს ჩვენ ჰქონდა ძალიან სერიოზული კამათი იმდენად, რომ კაფეში სადაც კამათობდით, კაფეს პატრონი მოვიდა და იკითხა, რამე ხო არ ხდება, ცუდი ამბავი ხო არ ხდება, მამაღლა ლაპარაკობთო და რომ გაიგო, რომ ლიტერატურაზე და მუსიკაზე კამათობდით, გაიხარა, იმიტომ რომ მალერმეს სახელობის კაფე ყოფილა. და კამათობდით ბეთჰოვენზე, რომელზეც გურამ დოჩანაშვილმა ბრძანა, რომ ბეთჰოვენიო კაცო არისო, ხულიგანიო მუსიკაშიო. და მე ვინაიდან ბეთჰოვენის კაცი ვარ, ძალიან ვიჩხუბე და ის კიდე ვერდისტი აღმოჩნდა, რა გასაკვირი იქნებოდა ეს, ვისაც მისი რომანები წაუკითხავს, ეცოდინება მისი აბსოლუტურად კვეთრად გამოხატული სიყვარული იტალიის მიმართ. მან ისიც კი გააკეთა, რომ დომენიკო, რომელიც ლაპარაკობს ქართულად სინამდვილეში, ალბათ იტალიურად ლაპარაკობს და იტალიელები, რომლებიც ჩამოვიდნენ, რატომღაც ქართულად ალაპარაკდნენ. ეს მისთვის დამახასიათებელი იყო. აი ეს კაცი უძუნებდა ხულიგნობას სხვას, როდესაც თვითონ არის მთავარი ონავარი ქართულ ლიტერატურაში. დომენიკოს ამბავი, მისი ყოფნა ლამაზ ქალაქში,
მისი კუმურდო, მისი კანუდოსი, მისი ყველა ფაზა, რომელიც მან გაიარა, ადამიანები, რომლებიც მას შეხვდნენ, ეს არის უამრავი გამოცანა, რომელიც აქვს ყველა ამ კითხვას წინ, ვინაიდან უნდა ვთქვათ პირდაპირ, რომ აბსოლუტურად ყველა პერსონაჟის უკან დგას ისტორიული პირი. გუნამ დოჩანაშვილი შეპირებული იყო, რომ მე გამიმჟღავნებდა ამ საიდუმლოს, მაგრამ მან ეს ვერ მოასწრო და მე თვითონაც ეს ვერ მოასწარი, ამიტომ ჩემთვისაც გამოცანა რჩება, ერთი ორ კაცზე მაქვს დიდი ეჭვი, მაგრამ ბოლომდე დარწმუნებული არა ვარ. ამავე დროს ჩვენს წინაშე არის მეორე რომანი, რომელსაც ბოლო ხანებში წერდა ძალიან დიდი ყურადღებით. გურამ დოჩანაშვილი არასოდეს არ იყო იოლად წასაკითხი კაცი, მაგრამ მას შემდეგ, რაც მის ცხოვრებაში ტრაგედია მოხდა, მოგეხსენებათ, მას ტრაგიკულად შვილი მოუკვდა და იგი ძალიან რელიგიური და ეკლესიური გახდა, მან დიდხანს იცხოვრა მონასტერში და მას მონასტერში ოთახი ჰქონდა გამოყოფილი, მე იქ მას წვევი ვარ და ჰქონია იქაც საუბარი. იგი დიდხანს წერდა ისეთ წიგნებს, რომლის წაკითხვა უკვე ძალიან ძნელი იყო. ფოლკნერივით გაართულ ერთმეთქი მეუთხარი ერთხელ და თქვა, რას ამბობო კაცო, ძალიან მარტივი წასაკითხი ვარ და მაგალითი მოიყვანა ურთულესი, რომელიც ზეპირად ცოდნია და მეც დავიჯერე, რომ ნახან ზეპირად დამახსოვრება შეიძლება, ესეთი წაკითხვა მით უმეტეს შეიძლება. მან დაწერა ლოდი ნასახლარი, ძალიან ძნელი და ძიმე წიგნი, მაგრამ სიმაღლეს, აი იმ სიმაღლეს, რომელსაც მან მიაღწია წინა მწერლობაში, მას მის მწერლობა აშკარად იყოფა ორ ნაწილად. ერთი არის ტრაგედია სანამ მოხდებოდა მანამ, სადაც იყო უწყინვალესი წიგნები, მათ შორის ვატერპოლო, აღვენთი თამაშე და ყველაფერი, რაც ეხება ძმებ კეჟერაძეებს, რომელთაც სხვათა შორის დაწყავთ და იმაზეც დაწერა, ყველაფერი, რაც ეხება ლიტერატურას და იმ წიგნს, რომელსაც იმ მოთხრობას, რომელსაც ქვეკაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარ და ამ პერიოდის წვერვალი, რა თქმა უნდა, არის მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რომანი, სამოსელი პირველი. მაგრამ მეორე პერიოდსაც აღმოაჩნდა თავისი მწვერვალი, ესა სამი წიგნისგან შემდგარი ვებერთელა ეპოპეა, რომელსაც ჰქვია ბრმად ყოფილზე და. ეს არის ტრაგედია, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს ეროვნულ განსაცდელთან, ეროვნულ სიხარულთან და ტრაგედიასთან ერთდროულად, 9 აპრილთან. 9 აპრილის ტრაგედიასთან დაკავშირებული ამბავია, როდესაც ადამიანებმა დაკარგეს სიცოცხლე, ხოლო მეორე დღეს მოგეხსენებათ საქართველოში ძალიან ძიმე განსაცდელის დროს ზოგიერთმა ადამიანმა მაგალითად მხედველობა დაკარგა. და არის ამბავი აღებული კვლავ ბიბლიიდან. მან კვლავ მიმართა ბიბლიას და ბიბლიაში მოგეხსენებათ გახლავთ ამბავი, როდესაც თვალხილული გახდა კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება ბრმა იყო. რა არის სინათლე, რომელიც, რა სიხარული არის ბრმად ყოფილისთვის თვალის სახელა და რა არის ეს? ეს არის ფიზიკური მოვლენა თუ ესა სულიერი მოვლენა? რა შეიძლება დაინახო, როდესაც ხედავ? რას ხედავ მაშინ, როდესაც არ ხედავ? ვინ იყო ტირესიასი? ბრმა კაცი, რომელიც ყველაფერს ხედავდა და როგორ უპირისპირდებოდა მას მაგალითად ოიდიპოსი, რომელიც თითქოს თვალხილულია, მაგრამ ყველაზე უფრო უბრალო რამეს ვერ ხედავს, ვერ ხედავს მაგალითად საკუთარი დედის მეუღლე რო არის, ვერ ხედავს რომ საკუთარი შვილების ძმა რო არის. ანუ ყველაზე ელემენტარულს ვერ ხედავს და ამბობს ხედავო, ხოლო კაცი, რომელიც ბრმა ყველაფერს ხედავს, თუმცა აშკარა არის ბრმარი. და რა მოხდება, როდესაც ეს ბრმა გახდება თვალხილული? რა იქნება? რა მორალური ღირებულებები არსებობს ისეთი, რომელზეც ამდენი უნდა ილაპარაკო? ყველაფერი ეს ამ კითხვებზე, ყველა ამ კითხვაზე გაცემული არის პასუხი ამ უზარმაზარ რომანში. ეს ორი წიგნი რაღაცნაირად არის შეწყვილებული. მე ვფიქრობ, რომ ბიბლიოსი სწორად იქცევა, როდესაც ამ ორ წიგნს ერთად თავაზობს თავის მკითხველს. და ძალიან სწორი არის, რომ ეს ორი ფენომენი ერთმანეს უკავშირდება, იმიტომ რომ ორივე არის გურამ დოჩანაშვილი, თუმცა ეს არის ერთი მწერლის ორი სულიად სხვადასხვა მხარე. ერთხელ მოგეხსენებათ, სოკრატემ უთხრა არისტოფანეს და აგათონს
კომედიის მამას და ერთ-ერთ უკანასკნელ დიდ ტრაგიკოს, რომ უნდა დადგეს დრო, როდესაც ერთი კაცი შეძლებს დაწეროს კომედიას და ტრაგედიას. Მე მგონი სოკრატესაც და აგათონსაც ძალიან გაუკვირდებოდა თავის დროზე და საერთოდ რა იდეა იყო ეს არავინ არ იცოდა. Ყველას მოეჩვენებოდა, რომ ეს არის შეუძლებელი. Ანუ გურამ დოჩანაშვილისთვის ვინმეს რომ ეთქვა მაშინ როცა 70-იან წლებში, როცა 60-იან წლებში მან იქორწინა სხვა ჩვენს ეს ყველაფერთან ერთად არის უბედნიერესი ოჯახის ისტორია გურამ დოჩანაშვილის ისტორია, იმიტომ რომ ის და მისი მეუღლე 62 წლიდან სულ ბოლომდე აბსოლუტურად ყოველ წამს და ყოველ წუთს ერთად იყვნენ და ერთად იყვნენ არა როგორც მეუღლეები, ერთად იყვნენ როგორც თანამოაზრეები, როგორც შეყვარებულები. ეს ასაკოვანი ხალხი იყო დიდი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება სულიერი ცხოვრებით ადამიანმა ადამიანი იპოვოს და მთელი ცხოვრება მასთან გაატაროს. ეს დიდი მაგალითი არის ყველასთვის და აი იმ წლებიდან დაწყებული, როდესაც პირველი მოთხრობა გამოაქვეყნა 60-იან წლებში, 70-იან წლებში, როდესაც იგი წერდა და დაამთავრა და დაასრულა ეს უზარმაზარი რომანი, იმ პერიოდში მისთვის რო ვინმეს ეთქვა, რომ შენ რაღაცა რელიგიური ტიპის წიგნს დაწერ, რომელშიც ზნეობრივ პრობლემებზე იქნება საუბარი და სხვა, ის ძალიან გაიკვირვებდა. ბრმად ყოფილს იგი ვერ წარმოიდგენდა. მე მგონი ასეთ პერსონაჟს იგი ვერ წარმოიდგენდა, ჩვენ ვერცეთი ვერ წარმოვიდგენდით. 9 აპრილი რომ არ ყოფილიყო ასეთ რამეს, ბევრი ვინმე ვერ წარმოიდგენდა. და აი, თოდესაც ის გახდა ორივე ამ ნაწარმოების ავტორი, მე ვიტყოდი 20 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი წიგნისა და 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი წიგნის ავტორი, საქართველოში ერთი და იგივე კაცია, ეს არის გურამ დოჩანაშვილი. ესა დიდი გამარჯვება მისი შემოქმედების, ეს არის დიდი გამარჯვება წიგნის მოყვარულების და ეს რა თქმა უნდა არის უზარმაზარი გამარჯვება წიგნის მაღაზიის, ვინაიდან ბიბლუსი ხომ არ არის უბრალოდ წიგნის მაღაზია. ბიბლუსი არის კულტურული მოვლენა საქართველოს ისტორიაში, რომელმაც ერთმანეთს შეახვედრა თავარი ქართული ღირებულებები, ჩვენი ასე ვთქვათ საამაყო, რაც გვაქვს საერთოდ მსოფლიოში, რაზეც არასოდეს თავი არ მოგვეჭრია. ჩვენ ვერასოდეს ვერ ვიტრაბახებთ ბევრი რამით, რითიც სხვები ტრაბახობენ. ჩვენ ცირილიცხოვანი ხალხი ვართ, ჩვენ ახლა მძლავრი არმით ვერავის ვერ შევაშინებთ, აქით არ შეგვაშინოს ვინმე, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს რაღაც ისეთი, რომლითაც ვამაყობთ. ეს არის ჩვენი მაღალი ლიტერატურა, ეს არის ჩვენი მაღალი კულინარია. ჩვენ ესენი შევახვედრეთ ერთმანეთს, ჩვენ ამისთვის შევხვდით ერთმანეთს ამ საოცარ სფეროში. ამიტომ წიგნი, ორი წიგნი, რომელიც გურამ დოჩანაშვილმა დაწერა და ბიბლუსი თავაზობს ამ ორ წიგნს, ამ ორ ძვირფას წიგნს, ეს არის ორი მთავარი ღირებულება, რომლითაც ცხოვრება გრძელდება. გურამ დოჩანაშვილი ახლახან წავიდა, არ არის დიდი ხანი რაც დაგტოვა და მე ძალიან გულიმწყდება, რომ ეს კაცი გვერდით აღყავს, იმიტომ რომ ასეთი განსაკუთრებული სითფოთი და სიყვარულით გამორჩეული ადამიანი იშვიათია და მე ბედნიერი ვარ, რომ მან ნახა ის, რაც მას ეკუთვნოდა, მან ნახა როგორ უყვარდათ იგი ახალგაზრდებს. მან ნახა, რომ მეოცე საუკუნეში დაწერილი წიგნით მან მკითხველები შეიძინა 21 საუკუნეში. იგი იქნება 21, 22 და მომავალი საუკუნების მწერალი ისე, როგორც იგი იყო მეოცე საუკუნის დიდი ქართველი მწერალი.